ისაი მოვედი ეთერში ჩვენი წინა საახალწლო გადაცემა არის 2022 და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი ყველასათვის საყვარელი მომღერალი გაგა ფრანი საინტერესო სიახლეებით გვესტუმრა ახალი სიმღერის პრემიერა გველოდება წინ და ნუ თავისთავად ერთად შევაჯამებთ 2021 წელს და ვისაუბრებთ მომავალი წლის სამომავლო გეგმებზე გაგა მოგესალმები პირველ რიგში დიდი მადლობა ჩვენთან მომწანებისთვის და როგორია წინა საახალწლო განწყობა აი როგორ ის უნდა იყოს წინა საახალწლო განწყობა ესე რაღაცა ფორიაქით და თან და ანუ გიყვარს ახალი წელი არის შენთვის ერთ-ერთი ესეთი გამორჩეული დღესასწაული ნუ ყველა ბავშვს უყვარს ნუ ეხა შენ ბავშვი აღარ ხარ მე ბავშვი არ ვარ მაგრამ ბავშვებს რომ უყვართ მაგიტომ მიყვარს მე ბავშვები მიყვარს მაგათი ხათრით შენ გიყვარს მაგათი ხათრით ანუ ეს სიხარული შეიცვალა გადავიდა ეხა ჩემ შვილებზე და რატომაც მე ეხა ახალი წელი მიხარია და წინა საახალწლო განწყობა მეძლევა ეს უკვე ჩემი შვილებიდან რა და ცხვისი შვილებიდან კი კარგი და როგორ ემზადებით ახალი წლისთვის აი უკვე დაიწყეთ ალბათ ხო სამზადისი იმიტომ რომ ახალწლო ჩემი საახალწლო სამზადისი არის რეპეტიციები ყოველთვის გოზინახს არ ვაკეთებ ეხა მე რა ზოგჯერ მამაკაცებიც იღებენ ხოლმე მონაწილეობას აბსოლუტურად ყველაფერი შემიძლია გავაკეთო საახალწლო სუფრაზე ხა აბსოლუტურად ყველაფერი. დრო არა მაქვს ფიზიკურად, ეხლა საახალწლო კონცერტები გვაქვს და მაქედან გამომდინარე. კარგი, ამ კონცერტებზე ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ, თუმცა ჯერ მაინც საახალწლო თემა ამოვწოდოთ. უბრალოდ ამას ვაფიქსირებ რა, რომ ჩემთვის შობა ახალი წელი, ნუ რაღაცა უბედნიერეს დღეებია, რომ მართლა ამდენი გახარებული და დადებითი პოზიტიური ადამიანი მოდის, გამოდიან რაღაცას. კარგი, ნაჭამნასვამი, კარგად ნაჭამნასვამი ხალხი და ბედნიერია ყველა. იმიტომ მიხარია რა, ცოტა გაღიმებულები დადიან რაღაცა იცვლება. მაგრამ აი საცობები მაინც არ მოგწონს ჩემი და ფეხით ეთერს მიღმა უკვე ვისაუბრეთ ამ საცობებთან დაკავშირებით და ახალ წელსაც ხვდები ახალ წელს ქუთაისში ქუთაისში გაქვს კონცერტი ჩემს საყვარელ მშობლიურ ქალაქში ღიაცის ქვეშ ტრადიციულად ღიაცის ქვეშ შევხვდები. ისე ამ პანდემიამ მაგარი საჩუქარი გაგვიკეთა, რომ სახში შევხვდი ორჯერ. მე როგორი იყო, აი, სახში შევხვდი და მიცნეს. მიცნეს და როგორ მოგეწონა? ანუ წელს მაგალითად ქონდა ისევ სურვილი, რომ ის ორი წელი გაამეორო და ისევ სახში იყო თუ პირიქით აი მოგენატრეს კონცერტის თემა და ხალხთან შეხვედრა. არა, მე ცხოვრება მიუძღვენი მთლიანად მუსიკას და მუსიკალურ ცხოვრებას, ხელოვნებას რა და ჩემთვის პატიმრობა არის ახლა მაგალითად ახში ჯდომა რა მე სულ გარეთ უნდა ვიყო და სულ თუმცა შენ ხარ აღნიშნო რეპეტიციები და მიუხედავად პანდემიისა მე ვფიქრობ რომ შენ არ გაჩერებ უხარ იმიტომ რომ ხვალ უკვე შენს გულშემატკივრებს მიეცევა საშუალება იმისა რომ მოისმინო ახალი ალბომი ხო მოდი თან ვისაუბროთ აი გაგა ფრანზე ხო ალბათ დაინტერესდე რატომ წარგადგინე ესეთი სახით იმ ალბომზე რომლის მოსმენის საშუალებას უკვე ხვალ მოგვეცევა ესე იგი დავიწყოთ ისევ პანდემიას დაუბრუნდები ეს ყველაფერი პანდემიის დროს ჩამოყალიბდა ეგ იდეებიც მაგის დროც მაგის გამიშნა ჯგუფ ფრანში კოლაბორაცია იყო სულ და რამოდენიმე ავტორი ორი ავტორი მუშაობდით რა ხა და ანუ ეს სიმღერები საკეთიკეთ განანაწილებული ქონდა რა ანუ ორი ავტორი ვართ ტექსტებსაც ჩვენ წერთ რაღაც მაგრამ რაღაცა ეტაპები სრულდება რა რაღაცა სიახლე მინდოდა რაღაცა მუსიკალური მოგზაურობა მოვინდომე და მუსიკალური მოგზაურობისთვის გადავწყვიტე რომ მოდი მარტოვი მოგზაურებ რა და ამიჩდა ერთგვარი ამბიცია რომ სოლო კარიერას რატომღაც დრო დაუთმო რა და შენ აღნიშნე რომ ორნი ქმნიდით ხო ფაქტეორად და ეს ფრანი არსებობს სულ ეხა ანუ არსებობს მაგრამ ეს გაგა ფრანი და აი მეორეს თქვა და არ იქნება ის მომენტი რომ შენ რაღაცა შენი სოლო კარიერა და პლუს სახელწოდებაც გაგა ფრანი ხო ნუ ეს გაგა ფრანი რაღაცნაირად გაგა ვარ ვარ ფრანი ვარ სულ ნარდად და რაღაცაჭირო არის ეს ისა გვარები. ჩემ ფსევდონიმი გახდა გაგაფრანით წერ, გაგაფრანით მღერი, გაგაფრანია ჯგუფიც, პროექტიც, ალბომიც და ალბომსაც უკვე გაგაფრანი. ხო, ანუ ალბომს თავიდან ალბომს ვერსია მქონდა რომ დავარქვა ერთ-ერთი სიმღერა ჩვენი ალბომიდან სათაურით ეს მე ვარ. რომელსაც დღეს დავაპრემიერე. კი ბატონო და აი მაგს ანუ ეს სათაური ეგ მინდა მე ცოტა მომერიდა რომ ისედაც შენ ხარ, ისედაც გაგაა, ისედაც გაგაფრანი შენი სიმღერა კიდე ეს მე ვარ და it's me თუ რაღაცა არ შემეძლო რა და ცარიელი დავტოვე და ახალ პროექტად გაგაფრანის გაგაფრანი რა ანუ ეს მე ვარ ანუ ეს ამ ალბომში შევიყვანე რამდენი სიმღერა არის
7 სიმღერა შევიყვანე ალბომში, მე კი მეწოდავება, მაგრამ ალბომი სიდეა, რომელიც გაზაფხულზე გამოვა ეს ალბომი. არის რომ ფირფიტის სახით წარდგეს უკვე მსმენელის წინაშე და ფირფიტაზე გადმოვიდა ვინილებზე. უკვე იქნება ეს გაზაფხულზე, რა, გაზაფხულზე, იმიტომ რომ დრო ჭირდება ფირფიტას ბეჭდვას, გერმანიაშიც და ევროპაშიც ძალიან დიდი რიგები არის რა და 25-30 პირას გეუბნებიან რა, რომ იდიხარ, შენ კი ხარ მზად, მაგრამ ნუ ჩაგერი. ხო, ნუ ყველაფერს თავისი დრო აქვს ალბათ. მანამდე, ნუ რა ვიცი, Spotify-ზე დაიდება უკვე 30 დეკემბერს და თქვენი რადიოს და ეთერის საშუალებით ის არ ამარტო პირველი სიმღერა თქვენი ჰოლდინგის თქვენი ჰოლდინგი კი ბატონო ყველა რადიოში გადანაწილდება რა ასე თუ ისე და რა ვიცი თქვენი ჰოლდინგის ექსკლუზივი ასე თქვა კი ბატონო მარტო თქვენთან შეიძლება მოსმენა YouTube-ზე არ უდებ Spotify-ზე გაგაფრანი ქვია ამ გვერდსაც და უკვე გაგაფრანის გვერდიც გამოჩნდა და ოფიციალურად ვერიფიცირებული არტისტია ვარ რა კარგია ეს საკუთარ თავზე ცოტა მიჭირს არა არა ისე ხო ვიცით ყველაფერი სიმღერაზე ვისაუბროთ როგორც ვისაუბროთ კი ვისაუბროთ და ვისაუბროთ რომ სტუდიაში დამზადა ალბომი ალბომიც არასტანდარტულად დავამზადე ჩემი მუსიკალური პროდიუსერი არის ლევან კიკვიძე აგერ რამდენი წელია უკვე რომელიც მუშაობს ნიაზდიასამიძესთან რეგიონთან და ნუ გაგაფრანთან რა და რეგიონთან ერთად რაღაც კონცერტიც იქნება რეგიონთან ერთად ხუთი მექნება ხუთი ალბათ იქნება და თბილისში სად იქნება დედაენის ბაღში ასე რომ გულშემატკივრებს ერთგვარი ლეიბლად ჩამოყალიბდით ეხა ჩვენ საერთო მუსიკოსები ვთქვავს და ანუ ერთად კეთდება ეს მუსიკას და ნუ განგრძმები ვართ ვიქირავე სახლის ოფელ დიღომში გადავიტანეთ აპარატურა და აი ვთქვი რა რომ მე სანამ არ ჩავწერ არ გამოვა და კომედატის დრო იყო ეს საათები ვერ გამოვდიოდით რა მართლა ანუ ესენი უნდა გაქცეულიყვნენ 7 საათზე თუ 8 საათზე რა საათში მიესროთ კომენტ და მე ვრჩებოდი აქ რა მე მომავალი დღისთვის თუ მეორე დღისთვის მე მზადდებოდი ფცხოვრობდი რა ამ სტუდიაში და მართლა ოჯახის წევრებიც კი ყველამ გამიგო ყველამ სადღაც ერთი თვე ნახევარი, ორი თვე, მოკლედ არ გამოვედი. კი 7 სიმღერას წერდით, მაგრამ ფირფიტისთვის ვემზადებოდით რა და ძალიან დიდი პასუხისმგებლობა იყო. ეს ყველაფერი ფრანში ვერ შევძელი მე მანამდე რა. და ეხლა რადგანაც ჩემ თავზე ავიღე ყველაფერი. პასუხისმგებლობა და მარტო. მე ჩემ თავს დავაბრალე ხა ყველაფერს რა. თუ გავაკეთებ, გავაკეთებ. თუ არა არ. თან სხვადასხვა პერიოდის სიმღერები მქონდა, სხვადასხვა განწყობები, სხვადასხვა ხასიათების რა. არისო ეს ერთდროულად რომ აი არც არის ესე რომ ერთი ალბომია თუ რაღაცა. პირიქით, ჩემი ხასიათი, ჩემი განწყობა და ნელ-ნელა ფაქტობრივად, ხო ნელ-ნელა შეგროვდა. უფრო გაგას, გაგაფრანს. აი ეს არის რა, რა კაი სიმღერები დაუწერე კი არა. აი ეს შინაარსების სუყველა ცოცხალია რა და ეს სიმღერები არ არის ჩემთვის აი კომერციული ბიზნესთვის შექმნილი. ეს უფრო არის გაბედული ნაბიჯი. რო აი უფრო მეტად გამეშიშვლებინა ჩემი თავი და უფრო გამჭირვალე ყოფილიყავი. და შენ სათქმელს იტყვი როგორ შეიძლება. შენ სათქმელს, კი. თუ კი ვინმე არ მიცნობს რას ტექსტსაც, რას სიტყვასაც, რა ბგერასაც, რა გადაწყვეტასაც ამ ალბომში. მოისმენს ეს ხარშე. ის ჩემი გოგარი იქნება და გამიმეგობრდება და გამიცნობს უკეთეს, იმიტომ რომ არ გვიცნობენ და ხარ მაინც საჯარო ცნობადი პირი ხარ. თავთავიანთ ვერსიებს აყალიბებ მე ხოლმე ადამიანებს შენი ხასიათის იმისთვის ხალხი კი არა მე არ ვიცნობ ჩემ თავს ახლა ხვალაც მიყვირს ჩემი და ზეგა ხო ნუ ცხოვრების ბოლომდე ალბათ მაინც და მოკლედ 7 სიმღერა ჩავწერეთ აი ესე გამოუსვლელად მე მასტერი და ეს ყველაფერი პანდემიის დროს მე მასტერინგი ჩაუტარდა ალბომს მასტერინგი ჩაუტარდა ალბომს ბერლინში და დაიბეჭდება ბერლინშიც, იმიტომ რომ საქართველოში ნუ არ არის. ანუ იქ იყო რაღაც აი ამ ვადებზე საუბარი, ხო, როგორც მე ვთქვი. და ეხლა აი ანუ მასტერინგი გაკეთდა, ჩამოვიტანე ციფრული დისტრიბუციისთვის და რადიოსთვის მზად არის ალბომი და არ მინდა რომ ამდენი ხანი ხალხს ვაცდევინო ისედაც დიდი დრო გამიწდა და ფირფიტა ჩამოვასულ რაღაცა 600. ანუ ხვალიდან უკვე მოვისმენთ. ხვალიდან უკვე მოვისმენთ და დღეს ნუ კონკრეტო ფაქტიურად დღეს არის პრემიერა მაგის დიდი ძალიან კი ვითხო რომ მოდი ხვალიდან თქო მაგრამ ჩემ ხელშია ეს ეს ხო ვასწრებთ ხა ის კი დღეს ხო და ერთი დღით და ერთ სიმღერასაც მოვისმენთ ხო და ნელ-ნელა კი აბარა არა გაჟღერდება დღეს ექსკლუზივი სახით სიმღერა ეს მე ვარ ეს სიმღერა თვითონ ამოდენიმე წლის წინ შექმნილი სიმღერა არის
ანუ ეს ყველაფერი კოვიდამდე. კოვიდამდე. ეს სიმღერა თვითონ დაუწერე 1-4-5 წლით ადრე. მე როგორც მახსოვს, თქვენი რადიო საშუალებით ამ სიმღერის პრემიერა წლების წინ შედგა ლაივში აკუსტიკურად და უკარით რა. და აი რაღაცა ახალი სიმღერა გვაქვს და ეს გაუშვით მოვასმენიათ, მსმენიათ. მაგრამ ეს თუ აღმოჩნდებოდა, თან მონასტერში დავწერე ეს სიმღერას, პერიოდში მონასტერში ვიყავი, დაბადების დღეს, ეგეთ ისტორიად დამემართა, დაბადების დღეს შემიძლია. მოდი, ისტორიაც მოუყვეთ, ბარემ საინტერესო იქნება, რა ვითარებაში დაიწერა ხო? აი მონასტერში ჩავედი პირველად მაშინ ცხოვრებაში პირველად, მანამდე ეკლესიაში ვქალობდი, დავდიოდი ისე, მაგრამ მონასტერში არ ვიცი ხა არც გავქცეულა რა რა. ამა ინტერესა რა და წავედი შე მეგობართან რა და გაიგეს ფერებმა რომ თურმე 12-ის მერე დაბადების დღე მაქვს მე და არც მიცნობენ ესენი არც ზოგმა ფრანი არ იცის ზოგმა გაგა არ იცის საერთოდ რა და რომ გაიგეს რომ ეს დაბადების დღე მაქვს წინა მძღვარმა რატომღაც გადაწყვიტა რომ უნდა გავშალოთ სუფრა 12-ია რავი იქ ძინავთ მაგ დროს მაგრამ არ 25-27 აპრილს არ დაბადებები რა და ნუ აი 26 რიცხვია და შემოიტანეს ეს სუფრა უცებ გიტარა შემოიტანეს გამიცნეს ჩამეხუტნენ ლექსები წამიკითხეს თავიანთი და რაღაცა შოქში ვარ გარეთ გავედი თოვლი დაიწყო იმაში აპრილის ბოლოს წალკაში ვიყავი მონასტერში და მონასტრის წინამძღვარი იყო არქიმანდრიტი დოროთე ყურაშვილი და მე შენ უნდა გაჩუღო საჩუქარიო ესე მითხრა ამ კაცმა და რაღაცა ესე საყვარელი საჩუქრები რაც თვითონ მათ წამოყოლილი ქონდათ იქედან ერთ-ერთი მაჩუკა ლექსი ორი სტროფი ეს მე ვარ ეს მე ვარ ეს მე ვარ მე აი ესე იწყებოდა და იქნებო ამაზეო ამ სიმღერაზე რაიმე შეიქმნასო რა და მეორე დღესვე დავწერე ეს რა მეთქე აი ეს დავწერე გუშინ ეს თელი ემოცია და დაუმატა ჩემი ტექსტიც რა თქმა უნდა ის არ ყოფნი და იმას რა იმ ორ სტროფს არ ყოფნი და შეიქმნა ეგეთი ვერსია რა და ანუ ფაქტორო ჩვენს დაბადების დღეზე შეიქმნა ხო? ჩემ დაბადების დღეზე უი არ მიქცევია მაგის სწორად. აი მე ვიქცე, იმიტომ რომ შენ დაბადების დღე თენდებოდა. რა ხო? როცა ნუ ეხა მაშინ ეს ლექს მაშინ მაჩუქეს და მეორე დღეს შეიქმნა რა. ხანდახან არსებობს მელოდიები, ხანდახან არსებობს ცალკე ტექსტები და უბრალოდ ეს აი შეიძლება შემთხვევაში ზოგადად როგორ ხდება ხოლმე ლექსი უნდა იყოს თუ მუსიკა უნდა იყოს თუ რომელი წერება უფრო პირველი ასე ვთქვა. არ ვიცი, ვერ გეტყვით. მე მელოდიებზე როცა მუშაობ, წამოვიდა, ანუ ხანდახან მოდის განწყობა შემოქმედებითი უბრალოდ. აუცილებლად პასტას და ფურცელს დავიდებ გვერდით და აუცილებლად დავიდებ გიტარას გვერდით, როცა მარტო არ და ოჯახის გარეშე გიტარა მიწევს გვერდით. სხვა არაფერი ისეთი ურთიერთობა. და ისე აი შეკვეთით თუ დაგიწერია სიმღერა. არიან მუსიკოსები, რომლებიც ამბობენ, რომ აი ეს შეკვეთით არ შემიძლია მე ვერ დავწერე. შეკვეთით არ შემიძლია წერა, თუმცა ძალიან ბევრი ჰიმნის ავტორი გავხდი, უცე ბევრი ცოტა ამბიციონია თქვა მე, მაგრამ ისეთ ბლომად სხვადასხვა სპორტის ჰიმნები შემიძლია. ეხო, ეგე ვიცი. ეს უკვე შეკვეთაა რა, მაგრამ მე არ შემიძლია თუ იმ შეკვეთის სიმღერის ანს, აი რაღაცა თუ არ მოგწონს, ან მელოდიის თუ მე არ მწამს და ან ჯერა იმ ყველაფრის რა, მე არ შემიძლია იმ სიმღერის შესრულება რა. მე უნდა მჯეროდეს, მე უნდა ჩემს თავზე, ჩემ პიროვნებაზე რაღაცნაირად უნდა აისახოს. ქუთაისის ტორპედოს ჰიმნის ავტორი ვარ რა და ერთი არ მიხსენებია ეგ ტორპედო მაგალითად და ვერ ვიხსენ, ვერ ვიმღერებ მაგალითად იმ სიტყვებს, რომელიც არ იმღერებ. ეს ანუ ყოფილა მაგალითად ისეთი შეკვეთა რომ დაწერე ევროვიზიისთვის, ჯუნიორებისთვის, ბავშვებისთვის თუ შექმნის სიმღერას რა, ვერ ვქენი. აი მეთქი თუ ვიზამ, ვიზამ. აიო გაქვსო რა ისეთ სიმღერებიო რომ ბავშვი შეძლებს რომ ამის შესრულებს, ვერ ვქენი რა. ეგ უკვე შეკვეთა იყო და არ შემიძლია და დიდად არც ნერვიულობ მაგაზე. ვიღებ რაღაცნაირ დროს, მომეცით 1-2 კვირა და თუ ამ ორ კვირიან რაღაცა ინტერვალში მე ის რაღაცა მუზა იდეა წავიდა. რაღაც მარცვალი, ტორპედოზე, ქუთაის ტორპედოზე, ქუთაის ძალიან ჩემი არის ხო, ქუთაისი ხა, ქუთაისი განსაკუთრებით და როგორც კი მითხრა, მეორე დღეს სიმღერა დაიწერა. აი როგორც კი შეთანხმება. ეს ალბათ ჩენი იყო და უფრო მარტივიც იყო. კი. ის რა ჩენი უფრო მარტივიც არის და ალბათ მარტივი და ალბათ გულითაც და სიყვარულით გააკეთე ეს ყველაფერი. კი ბატონო, აი გეუბნებით რა, რომ
პირდაპირი გაგებით შევწირე თავი ჩემი ცხოვრება და ცხოვრების წესიც გადავაწყე ხელოვნებაზე. იქნება კონცერტი, არ იქნება კონცერტი, თუ მე საერთოდ სცენაზე აღარ გამოვალ. ხო, მაგრამ ეს ხომ ერთგვარი შემოსავლის წყაროც არის ეს კონცერტები და თუნდაც ეს პანდემია, ეს ორი წელი, რომელიც ძალიან რთულად აისახა. მაგიტო ვიძახი, რომ გავწირე ჩემი თავი თქო, იმიტომ რომ მე რეალურად ეხა სხვა რაღაცა ვაკეთო, ერთი მაქსიმუმ ფილმში თუ გადამირებს ვინმე და თეატრში თუ ვითამაშებ ისე, იმიტომ რომ ჩემ პროფესია მსახიობობა არის და რა ვიცი, სიმღერაზე კარგად, მაგალითად თეატრში. ხონია ეს დეპრესიული მომენტები. აი ეხაც მაქვს. კი, ხშირად მაქვს დეპრესიული მომენტები, დაცლა მინდა, გამოშვება მინდა ენერგიების და არმეზე. და მაგ შემთხვევაში იწერება ხოლმე? მაგ შემთხვევაში იწერება და სხვათა შორის ჩემი სიმღერები და ეს ალბომის თვითონ რაღაც მელანქოლიური ალბომი გამომივიდა. იმდენად ჩემ თავს მინდოდა, რომ მსგავსება ყოფილიყო ჩემ თავთან, ჩემ ხასიათებს, შეიძლება უფრო კარგი არანჟირებაც გაგვეკეთებინა, მაგრამ ეს მგავს. მაგრად მგავს მე რა, თავისი აფეთქებით. ანუ მე როგორც ვიყვე, ეს ალბომი არის გაგაფრანი. ეს არის გაგაფრანი, კი რა, იმიტომ მანდ არის შეყვანილი ჩემი პირველი სიმღერაც მაგალითად და ჩემი უახლესი ბოლოც. ყოფილა ეგეთი მომენტი, რომ აი დაუგეგმეთ ჩაწერა, გვაქვს მზად, მაქვს რომ ხუთი სიმღერა მინიმუმ ესენი ჩავწეროთ და კიდე არის ვერსიები რაღაცა სხვა სიმღერების და მოდი ეს სიმღერებით ჩავსვათ. და ეს ალბომიც რომ დავიწყე, იმამდე, ანუ ხვალიდან შევდივარ სტუდიაში, გადავდივარ საცხოვრებლად და სანამ გადავიდოდი სიმღერა დავწერე. ახალი. და რომ მოვიდნენ, მეთქი არა, იმით არ ვიწყებ, გუშინღამე სიმღერა დავწერე. აი ეგეთი ყოფილა და ალბომის ბოლოს რატომღაც მოვხდი საავადმყოფოში, რაღაცა ჯანმრთელობის პრობლემა მქონდა ისედაც და არ მივაქცია არანაირად ჩემ თავს ყურადღება, არც საჭმელი მახსოვს და არც ისა და ნუ რაღაცნაირად გავირთულე ყველაფერი. და გადავიყვანე საავადმყოფოში ბოლოს სიმღერა, როცა უნდა ჩამეწერა და დაწყებული მქონდა ტექსტზე მუშაობა და დაახლოებით მელოდიებს. საავადმყოფოში ერთი კვირა ვიყავი და იქაც შემოვიტანეთ მეთქი გიტარა და მომიტანეთ გიტარა და პალატაში. პალატაში დავწერე ბოლოს სიმღერა. ბოლოს სიმღერა. უსმენ გულს. ანუ ეს არის ბოლო ალბომში, ალბომში არის შესული ხა თანმიმდევრობა მის ზუსტად არ მახსოვს. რას ისმერე და სიმღერას? რაც საავადმყოფოში დავწერე, ქვია უსმენ გულს. ტექსტიც იქვე ბოლომდე დასრულდა და მელოდიაც ამ და ძალიან საოცარია ის, რომ საავადმყოფოშია ყველაზე მხიარული სიმღერა დაწერილი რა. რატო? არ ვიცი რა, იქ ყველაზე, იქ მე ადრე ხშირად ხვარი, ზოგი ნაციხარი რო არის და ის ცხოვრება რო იცის თუ ზოგი ის თუ ზოგი, მე ვარ კარგი ნაავადმყოფარი და სულ იმაში ადრე ბავშვობის მანქანა დამიჯახა და იმის მერე სულ რაღაც ფეხზე მქონდა პრობლემა და საავადმყოფო და მიცხოვრია. ანუ საავადმყოფო მოგენა ტრეში. მიცხოვრია და ჩემი მედდები და ჩემი მეგობრები რაღაც აი ამათ შევ. და მოკლედ გაგიხარდა მათთან შეხვედრა და მართ აბადისაცემო შეიქმნა. ყველაზე მაჟორული სიმღერა შეიქმნა რა ეს მუსიკა. ეს სიმღერა ესე იგი ეძღვნება საავადმყოფოს, ექიმებს. აა საავადმყოფოს არაფერი არ ეძღვნება. და მეტ პერსონალს. კი, კი, ისე სხვადასხვაშორის ეხლა რასაც მეტ პერსონალი განიცდის და აა წლების განმავლობაში კიბატონო გეთახვები რამხელა რისკზეც მიდიან ამ პანდემიის გამო, მართლა ყველა სიმღერა ეკუთვნის რა და ნუ ლანძღავენ კიდე და ნუ პრესავენ. ხო, ეცოდინებათ რომ ერთი ძალიან მაგარი სიმღერა შეიქმნა გაგაფრანიასთან. არა, ერთი, ეხა ისე საავადმყოფოს განწყობებითაა ყველაფერი. Ну, ეხლა და ავადმყოფობებით. აა ესე იგი ჩვენ აღვნიშნეთ ისიც, რომ სანამ დაგემშვიდობებოდე ქუთაისში ხვდები ახალ წელს 31-ში დაუკრავ ქუთაისში. აა 4 იანვარს დავუკრავ ხონში და 5-ში ვუკრავ თბილისში და 9-ში ვუკრავ ბაღდადში. ბაღდადში უნდა დამეკრა 1 იანვარს, მაგრამ იქ რაღაცნაირად ძალიან ცუდი ამბავი მოხდა. ავტო კატასტროფა და აი პირდაპირ სენა რაღაცნაირად უბედური ოჯახის წინ უნდა ჩაიდგეს როცა და ბახ რა მაგარია რა გაითვალისწინა მთელმა ყველამ თუ რაღაცა და აი ერთი ადამიანიც კი რო გაჭირვება აქვს ტკივილი აქვს თქო მოდი გადავდოთ კონცერტ ახალი წელი გადადეს ფაქტიურად ეგეთი ამბავია.
ცუდი. მოდი რაღაც კაი ნოტაზე ხوار და რა კარგად ისაუბრეთ. კაი ნოტაზე დავასრულო დღევანდელი ჩვენი გადაცემა და მე მინდა ჩვენი ეთერის მეშვეობით არ დაიდარდოს ეთერის მეშვეობით დამდეგი შობა ახალი წელი მიულოცო შეზღულ შემატკივრებს და ჩვენი ჰოლდინგის მსმენელებს. იქ და გამომდინარე რომ როგორც აღვნიშნეთ ეს სიმღერა ჩვენი ჰოლდინგის ექსკლუზივია. შესაბამისად ჩვენს ჰოლდინგს მიულოცე არ დაიდარდოს და ყველა იმ ადამიანს ვისაც უყვარს და ვინც შეიყვარებს შენს ახალ ალბომს გაგა ფრანი. ჭირიმე, დიდი მადლობა თქვენს ჰოლდინგს არ დაიდარდოს ჩვენ დიდი ხნის მეგობრები ვართ. Ну марто მე სადღაც 15 წელია ვუკრავ და რაღაცნაირად ჩვენი სიმღერები და ჩვენი წარსული ნაშრომები მტრიალებ და სულ და ძალიან დიდი მადლობა ამ ყველაფრისთვის და აი როგორი მხიარულების და ენერგიულების ხართ როგორც ზრუნავთ ადამიანების განწყობაზე საწობებში იქნება თუ ფეხით მოსიარულეთ. Тара კარგია საწობებში ხო უფრო მეტი მსმენელი ყავს, მეტყველა საწობებში. ფატაშორის უფრო ჩქარა დავდივა, როცა რადიოსთან რადიოს უსმენ ფეხით და უფრო კარგად გადის დრო, ვიდრე ახლა მანქანაში ზიხარ და რა. კი, ფეხით ეხლა ნამდვილადჯობია ფეხით განაგებინება. გილოცავს მოკლედ რა და გისურვებთ, რა ვიცი, გაფართოვებას უფრო მეტს მოედოთ და გაცდეთ საქართველოს. ვართ. გაცდით საქართველოს. სოფლიოს მასშტაბით ინტერნეტის სოფლიოს მასშტაბით ვარ რა მაგარი შეგიძლიათ გვისმინოთ ნებისმიერ ადგილას იმიტომ რომ ძალიან ბევრი არის ანუ ეხლა ჩემს მასა ეხლა ემიგრანტებსაც შეუძლიათ რომ მისმინოთ აბა აბა და რამდენი ხანია აი მთელ საქართველოს და მთელ ემიგრაციას და ყველას გილოცავთ ახალ წელს და შობას რა და სუმშვიდობა და სიკეთე და ჯანმრთელობა იშვას ჩვენში რა. მე გილოცავ დამდეგშობა ახალ წელს და ახალ ალბომს, ახალ იდეას, ახალ პროექტს, რასაც ქვია გაგა ფრანი, ბევრ წარმატებებს უსურვებ და მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა დიდი.